ქართული პოეზიის დედოფალს, ალბათ დამშვენდებოდა, რომ თვითონ სახელმწიფო მიხდიდეს დაბადების დღეს. Მაგრამ ასე დამებედა, ან უფალს ნებოს ასე, რომ მე თვითონ უნდა ჩავატარო ჩემი საღამო, თუმცა დიდი იმედი მაქვს, რომ თბილისის საკრებულო და მერია მომცემენ დარბას. Ყოველ შემთხვევაში დამპირდნენ და ჩემი პოეზიის საღამო, საიუბილეო საღამო გაიმართება მოზარდმაყურებელთა თეატრის დიდ სცენაზე 7 აპრილს 7 საათზე. Და იმედი მაქვს, რომ ჩემი პოეზიის თაყვანისმცემლები მოვლენ და მტრის ჯიბზე მომიტანენ უამრავ ყვავილებს, რომ ჩემი ახლობლები, ვისაც უყვარს ჩემი პოეზია, მომღერლები, მოცეკვავეები მოვლენ და დამიმშვენებენ იმ დღეს. დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ღმერთი ჩემთან არის და იმიტომ. ჩემზე არ მუშაობს ტელევიზია. ტელევიზია ქმნის არაფრისგან ვიღაცას და არაფრისგან რაღაცას ქმნის და ჩვენ ვინც ნამდვილად დავიმსახურეთ, რომ ხანდახან მაინც გაიღოს ჩვენმა სახემ ტელევიზიის ეკრანზე, სამწუხაროდ ასე არ ხდება. აკრძალულია ჩემი სახელი და გვარი ჩემი სახე, მაგრამ ჩემ შემოქმედებას მშვენივრად იყენებენ. მაგრამ ბედნიერი ვარ იმით, რომ შესაძლოა არ იცოდეს ვინმე ჩემი სახელი და გვარი, მაგრამ ჩემი ლექსები იციან და თვითონაც არ იციან, რომ იციან. ახლა ვინ არ იცის ხმალიალოსოთ ქართველებო? ვის არ წაუღიღენია ჭრიჭინებენ, ჭრიჭინებენ, ჭრიჭინები? ვის არ უსწავლია სკოლაში ან საბავშვო ბაღში აღმაშენებელი თბილის მობრძანდება ყალხზე, შემდგარი რაში და ასე შემდეგ? ანუ ჩემი პოეზია, რადგან იციან პოეზიის ნიმუშები რამდენიმე, ხო, ასე ყველაფერი კარგად არის, რას ვიზამთ? ქუთაისში დავიბადე 1955 წლის 7 აპრილს ხარებას. მამაჩემი გახდათ ქართველი სამხედრო ოფიცერი. მაშინ ქართული დივიზია იდგა ქუთაისში, იქამდე იყვნენ ბათუმში და შემდეგ გადავიდა დივიზია ქუთაისში და სწორედ ქუთაისში მოვევლინე კაცობრიობას. და სხვათა შორის აი ეს ჩემი ლექსები, რომ არის ესეთი მხედრული სულით, ესეთი შემართებით, დიდი ძალით და ძარღვით დაწერილი, რაღაც ერთგვარი შეიძლება რაღაც პარალელი იყოს, იცით? იმიტომ რომ მე რომ თვალები გავახილე, პირველი მამაკაცი ვინც დავინახე იყო მამაჩემი, ქართველი ჯარისკაცი, ჯარისკაცის ფორმაში ჩაცმული კაცი. და მე ვფიქრობ, რომ ამან დიდი გავლენა მოახდინა შეიძლება ქვეცნობიერად ჩემზე. ჩვენი ოჯახი ცხოვრობდა იმ ეზოში, სადაც ცხოვრობდა იმ პერიოდის გაენათელ ქუთათელი მიტროპოლიტი მეუფე გაბრიელ ჩაჩანიძე. ჩვენს ოჯახებს ჰქონდა დიდი სიყვარული და დიდი ურთიერთობა. დედაჩემი გააწყობდა თურმე კარგ ლამას ქართულ სუფრას, მოიწევდნენ მეუფე გაბრიელს და მამაჩემი და გაბრიელი დისხან საათობით საუბრობდნენ თურმე საქართველოს ბედიღბალზე, ქართულ მწერლობაზე, სიმღერაზე. საგალობლით და მამაჩემი იყო ბრწყინვალე მცოდნე ქართული სიმღერის, ბრწყინვალე შემსრულებელი, მას ჰქონდა საოცარი ხმა. და აი ამან ყველაფერმა ეტყობა გავლენა მოახდინა ჯერ კიდევ აკვანში მწორიარე თინათინზე. სხვათა შორის გაბრიელ ჩაჩანიძე, რომელსაც მე შემდეგში მიუძღვენი ეპიტაფია და იქამდეც ლექსებში მყავდა მისი სახე, ჩემს ლექსებში უკვე იყო, ჩაჩანიძეების საგვარეულოს ყურადღება მიიპყრო ამან და მომძებნეს, მოვიდნენ, მომიტანეს მთელი მისი ბიოგრაფია. სხვათა შორის მეუფე დაკრძალული არის სიონის ეზოში, აი სადაც ახახან დაგვძალეთ მეუფე თადეოზი, ძალიან ახლოს მეუფე თადეოსთან ჩემი გაბრიელ ჩაჩანიძე. სხვათა შორის მან ჩამაწვინა ემბაში და მეუბნებიან ხშირად, რომ რადგან აი ასეთი მაღალი რანგის საეკლესიო პირი მედგა თავს იმ დღეს, ერთგვარი ალბათ იყო რაღაცა დიდი ღვთისწყალობა, დიდი მადლი და შეიძლება ანგელოზმა შუბზე მაკოცა იმ დღეს, რომ მე წერ საეკლესიო
lexeps, ceruts, mindanebis epit apieps, rom chemi tazarta da vasta sagalobeli da samadulobeli, chemi didi vrceli lexi, atonis mtaze, aris abrzanebuli da ik vinaheba tsiksatsavshi da samadulobeli sami dge iqo da abrzanebuli karichis ghtishoblis khatta. Svatashoris es lexebi aseve chema sulierma zmam 17 dgeinzem chaitana juris monasterši Ierusalimši Kristes აღდგომის ტაძარში გეცამანიაში აი ყველგან დააბრძანა ეს ჩემი ლექსები ქრისტეს საფლავზე რომ დააბრძანა და დაიტოვა ეს იქ ძალიან მიხარია. Ეს არის დიდი ღვთისწყალობა. Gabriel Chachanidze მინდა ორიოდე სიტყვა ვთქვა. Gabriel Chachanidze გახლდათ უნივერსიტეტის პროფესორი. Როგორც და ჩემი ამიწერდა ხოლმე ძალიან კარგი შესახედი, ენაწყლიანი, უაღრესად განათლებული პიროვნება. Მან დიდი საქმე გაუკეთა ჯერ უკვე საკუთარ თავს და შემდეგ ჩვენ ყველას, რადგან სწორედ იმ პერიოდში გაბრიელ ჩაჩაიძის დიდი ძალისხმევით მოხერხდა, რომ წმინდა დავით და კონსტანტინე მხეიძეების ძვლები, რომლებიც მხარეთმცოდნეობის მუზეუმში იყო გამოფენილი, გაბრიელ ჩაჩაიძის წყალობით შებრძანდა მოწამეთას მონასტერში. Gabriel Chachanidze გახდათ ერთ-ერთი კანდიდატი პატრიარქობის სხვათაშორის და მისი უახლოესი მეგობარი იყო ეფრე მეორე და ისე მოხდა, რომ შემდეგ ძალიან უცნაურ და საეჭო გარემოებაში გარდაიცვალა გაბრიელი ძალიან მოულოდნელად, ხოლო ეფრე მეორე მისი მეგობარი გახდა კათოლიკოს პატრიარქი. Მე ვარ ძალიან ბედნიერი იმით, რომ გაბრიელ ჩაჩაიძე ზეცინან მეხმაურება, მეხმარება და დარწმუნებული ვარ მხარში მიდგას და დარწმუნება აი ახლაც ამ წამს ჩემ გვერდით არის, იმიტომ რომ მე ვგრძნობ იმ თანადგომას ზეცინან, აი ამ წმინდანებისგან, ვისაც ვემსახურები, იმ საეკლესიო პირებისაგან, ეროვნული გმირებისაგან, ვისაც ვემსახურები და ვისთვისაც არასოდეს არ დაღლილა ჩემი კალამი, იმ დიდი პოეტებისგან, ვინც მე მიყვარს. ჩემი ერთ შემკობილი ორი ხატი იყო დაბრძანებული დიდი სამების ტაძარში, თვითონ პატრიარქის კურთხევით და სხვათაშორის, როდესაც მე და პატრიარქი შევხვდით ერთმანეთს და ჩემი ხატები მივაბრძანე, პატრიარქმა მაჩუკა უძვირფასესი წიგნი, ნათელი ქრისტესის საქართველო მოოქროვილი წიგნი, დიდი საჩუქარი ჩემთვის პატრიარქისგან, მაგრამ სამწუხაროდ რამდენიმე წლის წინათ 8 თებერვალს აღმაშენებლის ხსენების დღეს ძალიან უცნაურ გარემოებაში დაიმტვრა სამებაში ჩემი დავითის ხატი. Და თამარის ხატი ამჟამად არ ვიცი, შეიძლება საკურთხეველშია, ზუსტად არ ვიცი. ამან ძალიან დიდი ტკივილი მომაყენა და იმ პერიოდში დაწყებული საქართველოს რუკის შემკობაც შევწყვიტე. Მაგრამ იმედი მაქვს, რომ გავაგრძელებ ოდეს მე ამ საქმეს. სხვა ხატები არის, ერთი ხატი არის ნუმსტირმე დედაო, ესეთი ცოცი შემკობილი ულამაზესი ხატი არის ჯვრის მამის ტაძარში, მთაწმინდის ტაძარშია ჩემი ხატი, სენაკში არის გონი ხა დაბრძანები, სვეტი ცხოველშია ჩემი შენხარ ვენახი, ილორის ტაძრისთვის შემკობილი წმინდა გიორგი მართლაც შესანიშნავი ნამუშევარი და ნანა და მირიანის ხატი სამთავროს მონასტერშია, იმიტომ რომ დედებს ძალიან ვენდობი, დედები ძალიან უფრთხილდებიან ხატებს და საერთოდ ძალიან დიდი მადლიერება მინდა გამოვხატო იღუმენია ქეთევანის მიმართ, რომელიც ყოველთვის მხარში მედგა და მხარში მიდგას დღესაც და ძალიან მიყვარს სამთავროს მონასტერი და დიდ მადლობას ვუხდი მათ ყველაფრისთვის. ვაკის წმინდა გიორგის ეკლესიას შევწირე შალვა ახალციხელის ხატი. ჩემ სიცოცხლეში არ დამითვლია ლექსები და ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის, რომ რამდენი ლექსია დაწერილი და მე მართლა არ ვიცი, წარმოდგენი არ აქვს. თუმცა კი რაოდენობას არ აქვს მნიშვნელობა ხარისხით თუ ვიმზელებთ. Dar am de nume ateului lexim, acum mașini de ațări, limitor, magar lexim, să vă apară cu paic, ai ca ai bice miro mare, i-am găsit, ciohiani bice mi-a găti lexim. Ce mi o geahe, mamă ce mi, da bize ce mi, Gheorghi, romeli țiho, უნივერსიტეტის სტუდენტი და რომელიც შეეწირა მეორე მსოფლიო ომს, აი ეს ორი კაცი არის, აი მთავარი კაცები ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ
Georgi universitetshi, Georgis ezakhoden universitetis tvals. Is iqo fizikurat lamazi, zlieri ჩვენს ოჯახში ფიზიკურად ძლიერი ადამიანები ცხოვრობენ. Ძლიერი, ლამაზი, ნიჭიერი, ზრდილობიანი, მისი ბარათები რო წაიკითხოთ, გაოცდებით, როგორ ესაუბრება დედას და მამას, მამა ჩემი ცოტა ხულიგანი იყო ამ თვალსაზრისით. Საოცარი ბიჭი სამწუხაროდ მეორე მსოფლიო ომში ეწირა. Iosef Nuneshvili, რომელიც ჩემი სოფლიდან არის, ჩვენ წარმოშობილი, ჩვენ სოფლ კარდნახიდან ვართ. Გიორგის თანაკლასელი იყო, გიორგიმ შეაყვარა იოსებს წიგნი, გიორგიმ უბიძგა სწავლისკენ ჩამოიყვანა თბილისში და თავის დედობილთან ვარო ვაჩნაძესთან, ესე იგი დაასახლა. იოსებმა კი კარგად გაიყვალა გზა, ამის ნიჭი მას ჰქონდა. Რაც შეეხება გიორგის, ის წავიდა და შეეწირა კავკასიის ომში დაიღუპა. Თუმცა ჩვენ დაკარგული გვეგონა და სხვათა შორის ერთხელ იოსებმა მამაჩემს უთხრა, რომ გოგი ვნახე პარიზშიო. ესე იგი, მამაჩემის გამხნევება უნდოდა და უნდა გითხრათ, რომ მამაჩემი სოს მალე კი გარდახმ კი არ ვამბობ, რომ მამამ მოკლა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი აი რაც გულზე და ვერ წარმოედგინა, რომ მისი ძმა შეიძლება ცოცხალი ყოფილიყო და არ შეგხმიანებოდა. მამაჩემის გარდაცვალების შემდეგ დედაჩემი განაგზობდა მის ძებნას და გვაქვს რაღაც გარკვეული საბუთები, მე მაქვს ეს საბუთები, რომ ბიძაჩემი კასპიის ზღვასთან ბაქოში იყო ძიმე დაჭრილი, გადაიყვანეს შემდეგ დაღესტანში და დაკრძალულია დაღესტანში ერთ-ერთ საძმო საფლავზე. სხვათა შორის მე მქონდა ერთადერთი თხოვნა შემონახული ბატონის ზვიად გამსახურდიისთვის და ბატონი ჯოხარუდაევისთვის, რომ კავკასიის ორ პრეზიდენტს ხომ შეეძლო ერთი პატარა ბიჭის ძვლები წამოეღოთ საქართველოში, მაგრამ შემდეგ იცით რა ამბავის დატრიალდა კავკასიაში და მთელი ეს ბატონი ჯოხარიც მოკლეს, ბატონი ზვიადის და მთელი ნახევარი კავკასია ზედ მიაყოლეს. ჩემი გვარი რო ისმის ხოლმე, მართალია ხშირად მისახეჩრებენ ხანსახლას ხან გვარს, მაგრამ ჩემი გვარი რო ისმის, ეს მარტო მე ჩემი გვარი არ ისმის. აი ჩემში მე შემხედეთ როგორც სამი ვართ, ვთქვათ ეხლა ალექსანდრე, გიორგი და თინათე მღვდლიაშვილები. დიახ, ჩვენ სამი. ჩემი ლექსი პირველი დავით აღმაშენებელი წავიკითხე უნივერსიტეტის ბაღში 99 წლის 25 თებერვალს, 8 თებერვალს მქონდა დაწერილი აღმაშენებლის ხსენების ღამეს დავწერე, რაც მზეს შევხვდი ამ ლექსთან ერთად და აი წარმოვიდგინეთ რა მცირე ინტერვალი, 25-ში გამოვედი იქ ხომ მიტინგზე და წავიკითხე ეს ლექსი, თქვენ იქიყავით, ძალიან კარგად გახსოვთ რა რეაქცია იყო მაშინ და მე ვარ ძალიან ბედნიერი იმით, რომ იყო ის პროცესები, იყო მერაბ კოსტავა, იყო ზვიად გამსახურდია, იყო ის ანთებული აი აზვირთებული ეროვნული მოძრაობის პერიოდი. ეს იყო დიდი ბედნიერება და ნეტა იმ დროს. ჯერ ერთი 25-ში ყველა ცოცხლები იყვნენ, 9 აპრილიც არიყო ჯერ მომხდარი. შემდეგ უკვე მოხდა ეს და აი ეს აღმაშენებელი ამას ეტყობა კიდეც ხომ, ეს მული მუხასაო დავით ლექსი ესე მთავრდება და ეტყობა, რომ აი ზუსტად ამ ლექსში ეტყობა, რომ მე ჯერ საბრძოლო მოწოდებებში ვარ, ასე ვთქვათ ხო, საქართველოს თავისუფლებისათვის და ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩემსა და ეროვნულ მოძრაობა შორის, ჩემსა და ქართველ ერ შორის, ჩემსა და ქართულ მწერლობა შორის შუამავალი იყო და არის წმინდა დავით აღმაშენებელი. აღმაშენებელი თბილის მობრძანდება, ხალხზე შემდგარი რაშით. გული გაიმაგრე რა დაგვიტოვე და რას გახვედრებ, რით მოვიწონოთ თავი, ვერ ვიდავითე, ვერ
ჩავს გვიგი ნებე სულში გვაფუტხებენ დავი ვერ დავიცავით შენი საქართველო ვერ მოუფთხილდით სამი ხმალი დაგვიჟანგდა სისხლი გაგვიწყალდა დავპატარავდით დავით ბერმაც გლეცა და ერთურთიც ლეცე ლეცე დღისი და ხამი Herec mi tirit, samcec mi tirit tavi. Gnesi sakartvelo, sheni sakartvelo, gulshi dajrili ahari. Mukhli magaria, არ დაიჩოქებს ნუ გეშინი ადავი თბილისი მაინცის თბილისოს გელათის ელყვავის იბადები ეს ლექსი თავიდან თავდაპირველად მე მიუძღვენი მერა ბერძენიშვილს, რადგან მე ვოცნებობდი ძეგლზე. ეს ლექსი, ეხლა მე ხო ნამდვილად აღმაშენებელს არ ვეუბნები, თვითონ მოგზანდება მეთქი. ჩვენ მაშინ აბა სათქუნდა ამ ქუჩები აღმაშენების, ან თამარ მეფის, ან ძეგლებისა და იყო ხო? მე ვოცნებობდი ლექსზე და რადგან ძალიან მიყვარდა ხანდაკი მერა ბერძენიშვილი, ფიქრობდი რომ აი ბერძენიშვილს უნდა შეექმნა აღმაშენების ხანდაკები და შემოსულიყო. ხმალი ავლესოთ ქართველებო უკვე სხვა პერიოდია, უკვე დაღვრილია სისხლი, უკვე დახოცილები არიან ეს ჩვენი გოგო ბიჭები 9 აპრილს, უკვე ამღრეულია ყველაფერი, უკვე ყალზია შემდგარი საქართველო, უკვე ძალიან ძალიან იძაბება და სისხლის სუნი რო ქცევს უყველას და აი ამ პერიოდში იცით მე დავწერე ესეთი ლექსი და თანაც ვიცოდი ვისაც უნდა ემღერა გოგი დოლიძისთვის დავწერე რომ აი ქართველი ხალხი გამემხნევებინა, გამეძლიერებინა, გესმით? და მართლაც ესეა, ხო, დღემდე აი ხმალი ავლესოთ ქართველებო აძლევს ადამიანს ენერგიას და ძალას. ჩვენ სათნოება დაგვანათლა არსთა გამრიგემ. ჩვენ ვაშენებდით ბანას, ზარზმას, გელათ სიყალთოს და მაღლდებოდით ნიკოფსიიდან დარუბანდამდე. შეიძლება ქართველები შეარიგენ მერაბ ეს 91 წელს არის დაწერილი ცოტა უკვე როდესაც უკვე მთავრობის სახთან ოპოზიცია ძალიან ესეთი მძაფრი განცხადებებით გამოდიოდა და როდესაც უკვე აშკარად ჩანდა მე ამას გრძნობდი ჩემი სულით გულით ხორცით სისხლით გრძნობდი რომ რაღაც უბედურება შეიძლება დატრიალებულიყო თუმცა ვაღიარებ რომ
ასეთ სისასტიკეს მე არ ველოდი, ვერ წარმომედგინა თუ ასე სამარცხვინოდ შევეჭიდებოდით ერთმანეთს ქართველები. საქართველოს ერთგულება ენატრება, სიყვარული ენატრება გელაც, თაწმინდიდან გადმოდექი გევედრები, ქართველები შეარიგე მერაბ. საქართველოს სამართალი ენატრება, რუსთაველზე გელაბდრები ელას, ანგელოზებს შეავედრე სამართალი, სათნოება შეავედრე მერამ. მუქი ნისლი და სწოლი ასავლა მამას, თეთრი ცხენი ელოდება მხედარს. საქართველოს ბასიანი ელანდება, დავით გორიეს ისმრება მერამ. ამ ტანჯვასა და ბაღვაში, ამ სისხლის ბრაში, პირველად ასა შაქრული, ასა მთლიანი წარმოდგა ქართველიერი ღვთის წინაშე. ჩემი ლექსების დიდი მოყვარული იყო ილია კევლიშვილი, ჟურნალისტი. ილია კევლიშვილი ურჩევდა ზურაბ მჟავიას ჩემს კი ერთად საერთოდ ლექსებს. და როდესაც ეს აღმაშენებელი დაიბეჭდა დავით მეფეს, ასე ქვია ამ ლექსს სინამდვილეში, აგარაკზე ყოფილან გასულები და ილიას მიუწოდებია ზურაბისთვის ეს გაზეთი წაიკითხეო, ეს აღმაშენებელი თბილისის მოგზაურობა. ასე რომ ჩვენ მე ტელეფონით დავმეგობრით მე და კევლიშვილი და ძალიან ბევრ ჩევებს მაძლევდა სხვათა შორის, ძალიან კეთილი ურთიერთობა ჰქონდა. და აი ეს ხმალი ავლესოთ ქართველებოც, აი სპეციალურად უნდა ნამდვილად ესე იყო, ზურაბ მჟავიასთვის დავწერე და მომღერალი აუცილებლად გოგი დოლიძეა ყოფილიყო. იმ დღეს მე ვიყავი სტუმრად მაცაცოს ეპისკვერაძესთან, იქ ვიყო ეთერ კაკულია, სამნი საუბრობდით და მაშინ აი ამ საუბარში რა თქმა უნდა დაიბადა იდეა, რომ მე რამე დამეწერა სპეციალურად, რომ რუსუდანს ეპისკვერაძეს დაეწერა სიმღერა. და ძალიან სწრაფად ტელეფონს დავურეკე და ჩავაწერინე ეს მარტოხელა მარტოსულო ქალბატონო. რა შეიძლება რამ მიბიძგა, უნდა გითხრათ, რომ მიბიძგა ჩემმა პირადმა ცხოვრებამ. ანუ იმ პერიოდში რაც ხდებოდა ჩემს პირად ცხოვრებაში. Ну სამწუხაროდ მე და ჩემი ცხოვრების მაშინდელ თანამგზავრს ჰქონდა ძალიან დაძაბული ვითარება, რომელიც პოლიტიკამ მოიტანა. ჩვენ სხვადასხვა ნაპირზე დავდექით და მე ვგრძნობდი, რომ ჩვენ მალე დავშორდებოდით ერთმანეთს. მართალია, სიმღერაში თმის ფერი შევცვალე, გაიშალე ოქროსფერი თმები, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, ეს ხო ხელოვნებაა რა და ეკუთვნის ყველას, შავთმიანსაც, გერათმიანსაც და ასე შემდეგ. და მე მინდოდა, რომ ემღერა რა თქმა უნდა ქართულ ხმებს, უპირველესად გოგი დოლიძეს, თუმცა აი ზაურბოლქვაძის აი პირველი ხმა რო შემოდის მარტო ხელა მარტო სულო ქალბატონ, ეს ქალბატონმა მას სულ არჩია, რომ ეს და სწორი არჩევანი გააკეთა, იმიტომ რომ შესანიშნავი ზაურბოლქვაძის ხმა ამ სიმღერაში, ეს ხო დაუვიწყარია. სხვათა შორის წლების წინა, გონი 2000 წელს ოქროს დისკი გამოვიდა, სადაც შევიდა მეოცე საუკუნის საუკეთესო 6 სიმღერა. მართალია მე მიწეული არ ვიყავი და კაცულს არ ვახსოვდი, მაგრამ ამ ოქროს დისკზე ორი ლექსი, ეს გოგი დოლიძე შევიდა როგორც საუკუნის მომღერალი, შევიდა ხმალი ავლესოთ ქართველებოთი, ხოლო ქართული ხმები შევიდა ჭრიჭინებით. გესმით თქვენ? და მე ამ დროს სიბნელეში შუქი არისო, ტელევიზორი მქონია ჩართული დატოვებული და ვიყავი აი ტახტზე ვიწექი ლოჯიაში და ამ დროს რო ჩაი მოვიდა შუკი და აკივდა ეს ტელევიზორი, ჭრიჭინებენ ჭრიჭი, ვიფიქრე რა ხდება. ხონდა გული გამისტა, გავხედე სულ ჭრელ-ჭრელა კაბებში ისინი გამოპრანჭულები დარბაზში, ხონდა აი მაშინ გავიგე რომ თურმე აი ესეთი ლამაზი ამბავი მომხდარა, რა თქმა უნდა უჩემოდ. მარადო ხედა მარადო სულო Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова
Adrets mitkomse kidev imeurep gmertma mshidobashi muakhmarot metki es qelaperi razas mevkuni kuni chemi samshoblostvis chemi khalkhistvis a chemi saqvarili momghirlebistvis martalia mravali madgani ar mitsnobe ise tsavidne saplavshi tsnobili momghirlebi romi chems lekseze mgheroden po sakhezets ki ar mitsnoben tumsa pedagogi erti orjel shevqtit ertmanes tsamierat es lamazad mortuli patarabina ase vtkat უცებ რო შეხედავ შემ რო შემოხვალ ამ სამყაროში იყვით მე თუ რა ლამაზი აკაურობა რა კარგია რა პოეტურია მაგრამ ეს ძალიან რთულია ჩემთვის ნინო ხომ ხედავთ ეს ჩემი ლამაზი ნახატები როგორ არის იატაკზე აწყვეტ ხატავ სამზარეულოს კუთხეში მიჭოჭოსული ვინა არის ძალიან ნესტიანი სამუშაო ეს ახლა ბიბლიოთეკა მადეს თავზე წარმოვიდეთ ამდენ წიგნებში ამდენ წიგნის მტვერში ვცხოვრობ მან და ხმაური გარეთ საშინელი ხმაური რომელიც ჩემთან შემოდის ეს არც ბინა არც სახელოსნოა და არ ვიცი საერთოდ ამას რა ქვია მაგრამ რას ვიზამთ ახლა ეს ის ქვეყანასაც ნიკო ფიროსმანი კიბის ქვეშ შეაძვინეს ხო იქეთა თან გვასწავლინენ რომ ი კარგიაო ესე უნდა ცხოვრობდესო ხელოვანიო წარმოინეთ როგორ გიბრიცავდნენ ტვინს შარშან როდესაც ონკოლოგიური პაციენტი გავხდი სამთავროს მონაზონი ხუმენიამ ქეთევანმა კურთხევა მისცა ერთ მონაზონ ნინოს რომ მარჯვენა ხელზე დაესვა ღუღუნა მტრედი თეთრი მტრედი და აი ჩემი მიერ დაწერილი მამა გაბრიელის ეპიტაფები ასე დაერიგებინა სამთავროს მრევლისთვის და წარმოიდგინეთ მე წევარ საავადმყოფოში და ამ დროს ასეთი საოცარი ამბავი ხდება რომ აი ეს თეთრი მტრედი, ესე იგი ჩემთვის მუშაობს, ასე ვთქვათ. როდესაც ჩავედი უკვე სამთავროში რამდენიმე თვის შემდეგ, მე მეგონა ეს მტრედი რაღაც ლეგენდა იყო და თქვენ ნახეთ ის სურათები, მტრედი ესე იგი ჩემს მხრებზე, ხელზე, ყველგან მთელი 1 საათი მოძრაობდა, წარმოიდგინეთ და სამთავროდან პრობლემა არ ქონია ამ მტრედთან, ასე რომ ეს ჩემი მტრედი არსებობს და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ღუღუნა მტრედები და ანგელოზები მკვებავენ, იმიტომ რომ ნინო მე არ მაქვს სამსახური, არასდროს არ მქონია. არ ხელფასი არ ვიცი რას ნიშნავს აი ხელფასი და მთელი ამდენი წლების მანძილზე ჩემი მთელი ნამუშევრები, ყველაფერი ეს ჰონორარს მე არც ერთი თეთრი არასდროს არ ამიღია. ეს მე და აი სულ 3 წელია თუ 4 წელია მე ეს აუცილებლად უნდა ითქვას, რომ საავტორო უფლებების საზოგადოება შედარებით უკეთესად მუშაობს და ხანდახან წელიწადში ორჯერ ან სამჯერ რაღაც თანხა მერიცხება. ეს არ არის დიდი თანხა, მაგრამ ნუ რაღაც სულ არაფერი არ ქონდა არასდროს. და ხან უცხოეთიდან ქართველები, ძირცადში უფრო ქალბატონები, აკაც უფრო ქალბატონები, ხანდახან იშვიათად ძალიან მამაკაცები. აი ბატონი პეტრე ხვედელიძე მეხმარებოდა ხოლმე ვაშინგტონიდან. შობას ან დაბადების დღეს ვერამინდა ასწრებდა მოოცვას ამერიკიდან და ამერიკავდა უთენია მაღვიძებდა იცოდა და სულ მეკითხებოდა ქალბატონო თინათინ თქვენ როდის იძინებთ როდის იღვიძებთ სხვა ინტერესებდა ეს ჩემი დღედაღამის ამბავი იმიტომ რომ ძალიან ადრე და მე სხვა შეს უკვე გამოცვალა ცოტა ეს დრო და გვიან ღამე მირეკავდა ხოლმე და ერთი საათი ხანდახან 2 საათი მელაპარაკებოდა ხოლმე. აი წელიწადში ორჯერ მცირეოდენ თანხას მიგზავნი და რაღაც მეხმარებოდა ხოლმე
და უამრავი ადამიანები კიდევ რა ვიცი ოპერაციაც რო გავიკეთე მადლობას ვუხდი ყველას ვინც დამეხმარა ვინც თითოეული კაპიკი რომელიც შეუმაწეს ღმერთო დაუბრუნდა მათ ოჯახებს და მე გითხარით კიდე სადრე რომ აი Rembrandtის ქალე არა რომელიღაც ტიტლიკანა დიდი ქალებს რო ხატავს რუბენსი ხო რუბენსის ქალები რომ არის გაშვართულები ამისთან კალმახები მოქონდათ ჩემთვის იმ ადამიანებს რომლებსაც შეიძლება თავისი შვილებისთვის არ მიურთმევათ ისეთი თევზეული რო გაიგეს თევზეული ეჭება თინათინ გლიაშელსო ღმერთმა გაახაროს ის ხალხი გააძლიეროს და სულ კალმახებით ავსოს და კარგი სურსა ცანვაგით მათი ოჯახები ძალიან მეხმარებენ მოკეთ ადამიანები ქართველები ვისაც უყვართ ჩემი პოეზია მართალია ეს არ არის რაღაც დიდი განსაკუთრებული დახმარება ეს სირცხვილიცა მე უნდა ვეხმარებოდ ეს ხებს ნორმალურ სახელმწიფოში მე თვითონ უნდა ვიყო ქველმოქმედი და ვიქნებოდი ლომსი ასე ერქვა დღევანდელ ახალციხეს ანუ დღეს რასაც ეძახიან რაბაც სინამდვილეში ლომსია ქვია შენ ხარ ლომსია უძლეველი ციხე სიმაგრე ვიწრო კარი ბჭე ფაფარაში ლომთა საფერი გულის ფიცარზე ამოვკაწრე შენი სიმაღლე და ლომთა სწორი უძველესი შენი სახელი მე მომივლია ხორნაბუჯი ბანა ბესლეთი კახეთში გრემი ქვემო ქართლში საბას ტანძია მაგრამ სხვა გვარი ბრწყინვალებით ბრწყინავს მესხეთი მაგრამ სხვა გვარად იმზირება მზისკერ ვარძია მე ვით ამორძალს კოხთა გორის დამკრავს ალები და შეთქმულივით მივირწევი უკუნ ღამეში დიდი თამარის ნაცრემლარი სველი თვალებით მე ვიხედები წუნდის ტბა ში როგორც სარკეში შენ ხარ რუსთველის ნატერფალი ტახტი მეფეთა შენი ხერთვისით შენი თმოგვით ტაძარ ციხენით გუშინ აწყურთან მთის არწივი შემომეფეთა მტკვრის ხეობაში შემეფეთა ახალ ციხელი მაღლა კი მთებში გაწოლილა ლურჯი ასპინძა მეფე ერეკლეს ნახიდართან ქრიან ქარები ნეტავრა ხელმა გამოძერწან ვინ აკინძა თვალმარგალიტის ყელსაბამი ვამნის ქვაბები ჰეი მესხეთო მენატრება შენი წარსული მეფე პოეტთა აღარ დაგრჩა ღამის სათევი მტრებიც მრავლად ყავს ვით თმოგველის ცოლი ავსული ავადმ ზვერავი ცხენის კუძზე გამოსაბმელი მე კი ძვირფასო მიმძიმს ფეხი რომ დაგაბიჯო არ დავემსგავსო ვიღაც ლენგებს ვიღაც ჯავალებს ერთი გული მაქვს მინდა გული ამოვიგლიჯო ფარავნის ტბასთან რომ დავუგდო მესხეთ ჯავახეთ ჩემი მეგზური ამ გზაწვრილზე ანგელოზია ანგელოზებმა მომიძიეს გზების საფარის ფოცხოვის პირას ახმართულა ძველი ლომსია ოქროს კარიბჭე ბებერ ლომთა თავშესაფარი ეს დავწერე 2014 წელს ქრისტე შობისთვის 14 ანუ ახალციხიდან რომ ჩამოვედი შემდეგ ახალციხის უნივერსიტეტმა მომიწყო სახამო სხვათაშორის პირველი ჯილდო რომელიც მივიღე ეს გახლავთ წმინდა ნინოს ჯვარი მივიღე როგორც პოეტმა რომელიც წერს წმინდანებზე ლექსებს რომელიც ემსახურება საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას 4 4 ვართ გამარჯვებულები მე ჭაბო ამირეჯიბი და კიდევ ორი პოეტი და შემდეგ შარშან 31 მარტს ზვიად გამსახურდია საიუბილეო საღამოზე მომანჭეს ზვიად გამსახურდია სახელობის პრემია ლიტერატურის მეცნიერებისა და პუბლიცისტიკის დარგში და მე ვარ ძალიან ბედნიერი ეს პრემია რომ მომანჭეს იმიტომ რომ დავიმსახურე. და აი ახლახან ესეთი პროექტი იყო პატრიარქის კურთხევით ჩატარდა წმინდა ილია მართლის სახელობის გაზეთ ივერიის სახელობის პრემია ივერია. აი ესეთი კონკურსი იყო პროზა პოეზიაში.
და 12 ნომინაცია იყო სულ და 28 დეკემბერს აი ახლახან რამდენიმე თვის წინათ მე მომენიჭა წლის პოეზიის დედოფლის წოდება. შესაძლოა ამ გამარჯვებული იყო მეუფე თადეოზიც, რომელიც ახლახან გარდაიცვალა. Და ისეთ ჩვენ ძალიან ლამაზი აი ამ პრემიის დამადასტურებელია. ой, ჭრიჭინებია. აი ესეთი მშვენიერი ჯვარი წმინდა ილია მართლის ხატით. გულში არ ვიცი ჩანს თუ არა ეს ხატი. Da, ეს გულზე რო ჩამკიდეს ეს ჯვარი, მეუფესაც ხო ქონდა, მოვიდა და ჩემს ჯვარს აკოცა და ეს იყო ჩემი ბოლო შეხვედრა მეუფე თადეოსთან. ღმერთმა გაანათლოს მისი სული, გაიხარა ძალიან ეს მშვენიერი ჯილდო რომ მიიღო. ძალიან მერიდება საკუთარ თავზე საუბარი, მაგრამ პოეზიის დედოფალს უკვე ძალიან დიდი ხანია. მეძახიან და უამრავჯერ დაბეშტილა ეს ჟურნალისტმა მარიკ აბაიშვილმა თქვა ჩვენ გვყავდა დედოფალი და მეფეც გვყავდაო ჩვენ არ ყოლია მეფეთან მეფეო ასე რომ თინათინ გლეაშვილი არის პოეზიის მეფეთან მეფეო ტელევიზიაში ვიყავი ობიექტივში გამოვედი კინოსახლიდან და ზუსტად თქვენ შემომეყარეთ მანქანით და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მე იამ უხრანელთან ერთად უნდა ერთ-ერთი ტაძარში წასულიყავი, მაგრამ აი თქვენ წამიყვანით თქვენ გზაზე, უფალს უნდოდა ასე რომ მე მენახა, იმიტომ რომ შეიძლება დღემდე არ მქონდა ის ტერიტორია ის ნანახი, იმიტომ რომ ხა ბოლნიში, დვანიში ნაყოფივარ, მაგრამ აი საყდრისი ნამდვილად არ ყოფილვარ იმ ტერიტორიას და ჩემზე ისეთი ეფექტი მოახდინა, ჯერ ერთი ხო ყველამ ვიცოდით ეს პრობლემის შესახებ, მე მაინც ესე თვალწინ რომ არის ყველაფერი გადაშლილი, როდესაც ხედავ ამ ყველაფერს და შენ ესე მზეზე გარუჯული გადამწვარი ამის ზეზე რომ ესე იცავდი ქაურობას, როგორც შეგეძლო ისე იბრძოდი და როგორც არ შეუძლებელიც რო არის საერთოდ წარმოდგენა ქალისთვის იმ პირობებში რო ცხოვრობდი მე იქნა რომ გვითვალთვალებდნენ დურბინდებით ჩვენ აქედან რომ უთვალთვალებდით საოცარი ემოციები იყო, ძალიან განვიცდი. ჩვენი, იცით რა არის? მე რამდენჯერმე მკითხეს, რომ ვინ დგას ამა თუ კან ხომ არიცი ან იმ არაფერი არ ვიცი. მე არ ვიცი ვინ სადგას. მე ერთი ვიცი, რომ ეს ჩვენი ტერიტორია, ჩვენი მიწა და აი ამ მიწაში რა ძდებს. ქვა არის, რკინა თუ რა ვიცი, ოქროა თუ ვერცხლია, ის ჩვენია. და იმისი აფეთქებისა და გადაფეთქების და გაყიდვის და არავის ამის უფლება არავის არ აქვს. ვერავინ ვერ გაიგო რომ ეს ქვეყანა არ არის რაღაცა სტამბოლის ბაზარზე გამოტანილი რაიმე საქონელი. ეს არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. როგორ შეიძლება ამ ქვეყანასთან ასეთი აგდებული დამოკიდებულება და ნებისმიერი ქვეყანა რომელიც საქართველოს ერჩის და ნებისმიერი ერი და ხალხი რომელიც საქართველოსთან თუნდაც ერთ ქვას გაიტანს ის დაიჯება დღეს თუ არა ხვალ ხვალ თუ არა ზეკ იმიტომ რომ მე კი არ მეხება მარტო შენ კი არ გეხება მარტო მარიამ ღვთისმშობელს ეხებიან მარიამ ღვთისმშობლის კაბის კალთები რო ჩამოფხრიწეს და აფხაზეთი რო წაართვეს საქართველოს და ჩვენი ეს ზვირფასი ქართლის მიწა რომ მოაფხრიწეს საქართველოს ეს შერჩება ვინმე ეს ქვაქვაზე არ დარჩება იმ ქვეყნებში ვინ საქართველოს რაიმეს უშავებს იმიტომ რომ ასია მოწყობილი ადამიანის ტვინი დღეს შემრჩა და ხვალაც შევჯება არავის არაფერი შერჩება ჩემო ნინო და არც შერჩენია არავის უბრალოდ დრო არის საჭირო რა შეეხება შენ დიდი მადლობა იმ ყველაფრისთვის, რაც შენ გააკეთე, ყოველ შემთხვევაში შენ გააკეთე, რაც შეგეძლო და რაც არ შეგეძლო იმაზე მეტი და დაიმსახურე კიდეც ჩემგან ლექსი. თუ გინდა წავიკითხავ. საყდრისი საქართველოს განსაცავი. უფლის ხელით ანაგები მთაზე ორი საყდარი. საოცარი სანახები თამარ მეფის სადარი. ტრის მახეთა შემუსრელი სულის სავანე ოქროს წყარო შეუსმელი
ოქროვანი სამარე, აქეთ ვინმე ავსულები, ავი სიტყვის მცემელნი, იქით წმინდა ასულები და გრაალის მცველები, არის სისხლით დასაცავი, მიწიერი საუნჯე, საქართველოს განსაცავი, საქართველოს საჭურჭლე და ღვთისმშობლის ნაჩუქარი, სრულყოფილი სამყარო, ანამთვარი, ანაქარი, სამშვილდე და სამთავრო, ქვეშის ციხე უკარე კოლაგირი უზადო, აკაურთა, აკვანება, ამაღლება უბადლო ძველი წიგნი ცურდაველის და ტაძრებით ანძიის, წმინდა ფრესკა რუსთაველის და ქვაბები ვარძიის და სიონი, საფიცარი, ანგელოსთა ნაშენი, ქვემო ქართლის დედო ზარი დიდი წუღრუღაშენი, ვენახები, სანახები მტრისგან დამადლებული და ქართველი, ყოვლად მთმენი, ყოვლად აღმატებული დავით, ქალი სანატრელი, მზეზე ბრწყინავს საყდრისი, ჩვენი ოქროს საფარველი, ჩვენი ოქროს საწმისი. მე ვარ მხატვართა კავშირის წევრი და არა მწერალთა კავშირის წევრი, რა კურიოზი ამა იყოს, თუმცა ამას აქვს თავისი რაღაც მიზეზები არსებობს ნამდვილად. ხატვა იცით რა არის? ხატვა სხვა არის და მხატვრობა სხვა არის. ხატვა მე ყოველთვის მეხერხებოდა, ბავშვობაშიც მეხერხებოდა, მაგრამ მე ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ჩემს ნახატს ჩარჩოში ჩავსვამდი. მე მით უფრო როგორ წარმოვიდგენდი, რომ ეს ჩარჩოში ჩასმულ ნახატი რომელიმე გამოფენაზე მოთავსდებოდა. ესეთი რამ ნამდვილად წარმოუდგენელი იყო ჩემთვის. ხატვა განსაკუთრებით სასიამოვნოა, როდესაც არ იცი ხატვა, მაგრამ თუ დაიწყებ რაღაცა ცოდნი შეძენა, ჩაერთვება უკვე ტვინი, გესმით, და უკვე იწყებ ფიქრს, აი მე უკვე რთულია. მაგრამ აი თავიდან ისეთ აი ძახსოწყალში გადაგდებდა, ესე რომ გაცნობეს, აი ეს ეხარ და ასეა რა ხარ ასაკეთებ, გენიალურია და ამ პროფესიონალ მხატვრებს ყოველთვის შურდათ ჩემი რა კარგად რა, იმიტომ რომ იმანიც ის რომ ფერთან იმფერიზადება არ შეიძლება, ეს მწავერია, ეს მჟავია, ეს თბილია და მე ჩემ სულიერთი იყო, მე რასაც ვხედავდი გესმით, აი ინსტინქტებით ვხატავდი. და მოკლედ უამრავ გამოფენაში მაქვს მონაწილეობა მიღებული, ლაურეატის წოდებაც კი მაქვს მიღებული და პატრონი რომ ყავდეს, როგორც ყოველთვის ფინალში, ეს ამ ნამუშევრებს უფრო მეტი წარმატება ექნებოდა და შეიძლება უფრო სერიოზული რაღაც შედეგები მოეტანათ. მე არც ერთი ხელისუფლების ნავში არ ჩამჯდარა, უფრო მეტიც. ბატონის მიუხედავად იმისა, რომ მე ვიყავი, ვარ და ვიქნები სიცოცხლის ბოლო წამამდე ზვიად გამსახურდიას ერთგული მეგობარი, თანამებრძოლი, თუკინად და, ხო, არც ზვიად გამსახურდიას ნავში არ მჯდარ ვარ, ღმერთის წინაშე ვამოფ ამას, იმიტომ რომ მე ცოტა სხვანაირი ხასიათის ადამიანი ვარ. მე რო ოდნავ მაინც ვიგრძნო, რომ ვინმე მე რაღაც ან განკარგულება მომცეს ვიღან, რაღაცემ წარმე ამიწიოს, ან რაღაცამ იბრძანოს, მე არ შემიძლია. მე ძალიან თავისუფლების მოყვარე ადამიანი, იმიტომ იყო რომ თავისუფლებას შევეწირე, თავისუფლების გამო ყველაფერზე წავედი, კინაღა მომკლეს, კინაღამ დამხრიტეს. მაგრამ ხომ თავისუფალს მომკლავდნენ არა? ანუ თავისუფლება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე არც ერთ ხელისუფლებასთან არ ჩამჯდარა, არანაირ ნავში ვერ ჩავეტევი, ნინო, ვერც ერთ ნავში. იმიტომ არის, რომ წონაში არ ვიკრებ. გესმით, თქვენ ვიცი, მესმის, რომ ადამიანები ესე იქცევიან და არაფერს, აი ხალხი რომელიც არაფერს არ ქმნის და არაფერ მნიშვნელოვანი არ გაუკეთებს, სწორედ აი იმ ხელისუფლების ნავში რო სწრებენ, ამით აღწევენ რაღაც წარმატებას. მე ასე წარმატება არ მჭირდება. მე უბრალოდ მჭირდება ნორმალური ხელისუფლება, ერთი ნორმალური კულტურის მინისტრი, რომელმაც იცის თავის ქვეყანაში, იმ ქვეყანაში სადაც ის მუშაობს, ყველა სფეროში ვინ არის კარგი, მაგარი, გემრიელი, ლამაზი, ამ ქვეყანას რო უხდება. აი ამ ქვეყანას, ამ ქვეყნის სახე უნდა იყოს, ხო, ადამიანი, ხო? აი ასეთ, მაგრამ მე ჯერჯერობით მსგავსი ვერაფერი ვერ დავინახე და ეს არის ძალიან სამწუხარო. და არაერთხელ მართლა უკითხავ სხვადასხვა მინისტრებს, რატო არ მიდიხარ კულტურის მინისტრად? იცით რომ, აი შეიძლება გაგიკვირდეთ, ეხლა ისეთ რამეს გეტყვით. მე უნდა მივიდე კულტურის მინისტრთან, თუ კულტურის მინისტრი უნდა მოვიდეს ჩემთან. მე ასე მგონია, რომ
მე ასე მგონია, რომ კულტურის მინისტრი ჩემთან უნდა მოვიდეს, იმიტომ რომ მე ვემსახურები კულტურას და ხელოვნებას ვემსახურები და ის ამ შემთხვევაში არის ჩინოვნიკი. ხო, და დღეს ხვალ აღარ იქნება, წავა და სხვა იქნება. და მე გავყვები საქართველოს ისტორიას. მე ვერავინ ვერ ამომგლეს. ვერც საქართველოს ისტორიიდან, ვერც ქართული მწერალი, მე იმ დიდი ჯაჭვის რგოლი ვარ, კაი ძლიერად, კარგად გემრიელად გამოჭედილი რგოლი ვარ და ვერავინ ვერ ამომგლეს აქედან. და ამიტომ მე რატომ უნდა მივიდე ვინმესთან, ჩემთან უნდა მოვიდნენ. დიდი მადლობა. კარგად იყავით.